ანუ შორიდან გივლით ხო? მაშინ თქვენ ის მითხარით, მე ვინ მივლი და შორიდან პატარა რომ ვიყავი? 36 და 3 36 და 7 ლიდერობს კატო და ერიკა ბიძია. 37 და 5 მოიგო ერიკა ბიძია. ისე მე მგონი მართლა რაღაცას ხვდება? სახში რომ ყავით მაგასთან ასული. ხო, მამა რო გაპარაკობდით. ხო, მაშინ ხარ გაიფა? მაშინ რას გაიგებდა ხო ეძინა? ეძინა რო. ატოტო ვიძიო საიდან უნდა იცოდეს კალბატონო სოფიკო ნიკოს მამა? დამიჯერე ეკუნა დაიცოდინება, იმიტომ რომ მამა შენის მეგობარი ვატატო არის ნანას დეიდაშვილი. ვაიმე. მართლა? ხო. წავალ მამა ჩიპს გამოკითხო ყველა. ხო. ეხლა რა გამოდის რომ მეც უნდა წამოყვე? აბარა, დღეს საპატიო სტუმარი გვეყოლება და ღინოთ საპატიო უნდა იყო. შენგენაცვალე, აბა. რა კარგი ხარ, შეოხილეშ. ვაიმე! ვაიმე! აუდამეს ხარ. არა და როგორ მომწონდა, ბიჭო, რაღვინო. ღვინო კი არა, გურამ დივანი გაფუჭდა. დედა მირანდა. გურა! დღეს ამ საფურში არ მიდიხარ? როგორ არ მიდივარ? გამოსწორების გზაზე ხარ, შენთან აგიწყვია. რა? გასაცმელი. ხო, აბა? აბა რა, ხა როდემდე უნდა იყოს სახში ესე მიყრილ მოყრილ და როდემდე უნდა გაჩხუბო ამ სისულელეებზე და გავაგებინო ხოლმე? ახა ვარ უკვე ამოვედი ყელში. და საერთოდ ამეებზე ხوار ვიჩხუბებთ, არა? და საერთოდ რაც არ უნდა იყოს ხوار ვიჩხუბებთ, არა მირანდა? გურამ, რა გჭირს? რა გჭირს? შეძლოს ბარში საქმე არა გაქვს? როგორ არა მაგ? სახში აპირებ მუშაობას დისტანციურად. დისტანციურად რა კარგი. არაფერი ეს უბრალოდ ბოთლებში უნდა გადმომიღო. ბოციდან ღვინო ეს ბოცა ნაკლულია უკვე. ხუდასაც უყარდა დალევა. ხო, უყარდა ბა. აიმე როგორ მახსოვს იცი ესე სადილზე. ყაბალახს გაისწორებდა, ის ყაბალახი შენახული მაგ. მე ესე დაისხამდა ჭიქაში, კეთილ ღვინოს. სხვათა შორის ეგ ჭიქაც შენახული მაქვს. ვაზეხარ. სიჩუმე იყო. მარტო ღვინის დასხმის ხმა ისმოდა. სხვათა შორის ეს ღვინო შენახული მქონდა, სანამ შენ გამოყვებოდი. ხო. მომესწასაც მომ. იყოს. არაფერი წელმა. აჰა ეს. მომეცი. ო ბიჭო, გადამდგამს ახა მირანდა. არა, ჯერ ამას გადამადგმევინებს, მერე გადამდგამს. წყალში გადავარდე, რა ღვინო დავლიო. ურამ. ხო. შევია და. და ძაფი ვაკადა. ისე რა ქვია, დღეს ხო გახსოვს ეკას აფიაკიდან ქალბატონი სოფიკო მოდის სტუმრა და არ ვიცი რა ვაჩუკო. რა ვაჩუკოთ? გადაყოლილი ამ ჩვენ შულზე და რაღაცა განსაკუთრებული მინდა ვაჩუკო და. ხო, არ ვიცი რა ვქნა. რა ვიცი. რა
რაღაცა უცნაურად იქცევი გურამ რა. რას და დაჭედებულ ხარ ამ დივანზე? არა, კაცო, ფიქრობ, უბრალოდ მეც ფიქრობ, ხა. რაღაც ხომ და ვაჩუქოთ ამ ხალხს ამდენი ამაგი აქ ჩვენშულზე. აი, ფიქრობ რა. რა ვაჩუქოთ ხა, რა ვაჩუქოთ. წავა მე მოვიფიქრებ რა ამას ვისე ჩანდა ჩემ. მიდი ხო, შენ და მოვიფიქრებ მეც რამეს. ნახე, კი არ შეიძლებაო. ეს ყელი რა უცებ შეიძლება და ამ დივანს რა ეტაკა. შეკას ისტორია ხო იცი გიყვარში? კარგად, ხო იცი? ქართული მითუმეტეს საქართველოს ისტორია. ბავონს. ხო და რა მოინტერესებს კაცო იცი? აი ეს დავით აღმაშენებელი იქნებ რომ ჩამოასახლა. ცოლის ძმის სახლებში შეასახლა თუ ისე სახლებში? ა? სასტუმროებში. ხუთ ვარსკვლავია სასტუმროებში. ილამში და ვის? ელიკ. გამარჯობა მაგრამ. ილამში და ვის? ისე შეხვარს აქ რამ წარმოდგინდა ხო არა ჩვენთან სახში, ა? რა წარმოდგენა? რა წარმოდგენა? რა ვიცი, აშლაგია ჩვენთან სახში და მე ვიფიქრე რა ვიცი, რა წარმოდგენა ხო არ არის, მეთქი აი წარმოდგენაც არა გაქვს, წარმოდგენა. აი ხო კიდე სიტყვების თამაშიც გამოვიდა. დაიწყეთ ხო დილიდან თქვენ? აბა, მაგარი ფიქსები არ დამიწყია. მე შავებით ვიყავი, უბრალოდ პასუხს წემდი და მე წავედი სამცხურში. წოცი, ჩემო სიცოცხლე, მე წავედი. კარგი. შენ როგორ ხარ? ცოტა უხერხულად ვარ. ძალიან უხერხულად ვარ, სიმართლე გითხრა მაგა. ცოტა? აა, რომ დავრჩი გუშინ, მე ჯობია წავიდე რა. აი მე ის რატო ვერ ხვდება ამას? ა არა არაფერი, რატო ხარ უღერყულად მომჯობინდი, უკეთ გახდი და მე წადი მეთქი, აი ამას ვამბობდი. არა, უკვე უკეთ ვარ, კარგად ვარ, მადლობა. რა კარგად ხარ? ო კარგად ხარ. ვერ ხედავ სოფიკო როგორ გივლის ავადრომ ხარ? ა ანუ ავადრომ ვარ, უფრო მეტი შანსი მაქვს რომ შემირიგდეს? აი მეაბა რა, ერიკ. ეს ის იშვიათი შემთხვევაა, როცა ცუდად ყოფნა გაწყობს. ამიტომ ვითომ დღესაც ავადხარ, ხო? არა, მაკა, არა. რამდენჯერაც მოატყუე, უარესად მიბრაზდება სოფიკო. არ მინდა. მე წავა, ჯობი. მოიჭერთი წუთი. მე მაქვს გეგმა აბგდ ვზ გეგმა ზ სათოთ და მე მორჩა, კარგი? გამარჯობა. ეკუნა ხوار მოსულა. გამარჯობა დონიკო. არა, აქ არ შემოსულა. შენ რაიყო ჩემში ყარებულს უთვალთვალე? აუი, არა, როგორ გეკადრებოთ. უბრალოდ აი ბიჭო გეხუმრე. აი მოვიდა. გამარჯობა. გამარჯობა. ჯობა, ეკო. დაჭიქე. მენიუ მოგიტანე რა. მენიუს კი მოგიტანთ, მაგრამ სუკუბალიბრეს უკეთავთ მაინც და პარემ ვიფიქრე პირდაპირ კუბალიბრეს მიუტანთ, ხო და თქვენს დროს არ დაკარგავთ. შენ მართლა პროგნოზირებადი ხო არ გონი ვარ? არა. ძალიან კაი. იახ. ის მართლა სუკუბალიბრეს უკეთავთ. ხო. მაშინ ორი კალი მოგხსო. ორი კალი? აი. იახ, ორი კალი მოგხსო. აბა ნიკო, მოკლედ მე რაღაცები გავარკვიე მამაშენზე. მართლა? ასე თქვა გამოძიება დაიძრა. მართლა? აბა რა გავარკვიე? აა რა და მოკლედ გავიგე ვინ არის ბიძაშვილი. ბიძაშვილი? კი. ანუ დედაშენის დედაშვილი ვატატო ვინ არის ეგ გავიგე. ეკუნა, ეგ ხო ისე რაც ვიცოდი რომ ვატატო ვატატოა. არა, ეგ ხო ნიკო, მაგრამ შენის ხომ არის ცოდი რომ აი ეგ ვატატო მამაჩემის ძალიან ახლო მეგობარია. გებრიელად მიირთვით. ხო. შენ რატო გვიწოთ როგორ მივირთვა თქვენ? კარგი. ანუ გამოდის ნიკო, რომ ჩვენ შეყვარებულებთან ერთად ახლობლებიც ვართ. ხო. და იცი ეკუნა რა მაინტერესებს. აი ვატატო რო ბიძაჩემია და ამავდროულად მამაშენის მეგობარი. მეგობარი, ხო. აი ეგ ინფორმაცია რაში დაგვეხმარება? ეგეც დაგვეხმარება და ქალბატონი სოფიკოც. ქალბატონი სოფიკო? ნიკ, ნახე, ქალბატონი სოფიკო და დედაშენი რო ერთმანეთს იცნობდნენ ადრე, ხო იცი? კი, ეგ ვიცი მე. ხო, ესე იგი იცნობდა ვატატოსაც. აი მეკუნა, გააგრძელე, მე მგონი კვანძი გეხსნევინება, ხო? ხო, და ეხა აუ ქალბატონ სოფიკოს რო ვუთხარი რომ ნიკოს ვეხმარებით, გო მამის ძებნაში, თქო იცი რა მითხრა? მე რა გითხრა? აბა რა მითხარია გითხრა?
საყვარელი ხარო. ხო, ეგ უნდა ძალიან საყვარელი ხარ. ხო და აი, ხალბატონმა სოფიკომ რა გითხრა, ეგ მაინტერესებს. აა, ხო. უი, რადა მაგამის ხარკოვაში დაგეხმარებათ ვატატო. ხო და ეს ვატატო ხო არის მამაჩემის მეგობარი. ხო. ხო და დღეს სახამოს მე და ხალბატონი სოფიკო ავალთ ჩემთან საკლში და ველაპარაკებით მამას და ველაპარაკებით ვატატოს და საბოლოოდ გაირკვევა ყველაფერი. რამ საკრული გეგმა ეკუნა. და მე ვინ მოიფიქრეს საკრული გეგმა? ხალბატონმა სოფიკომ რა თქმა უნდა. მე ხო იქნებ ნიკო. ეკუნა, შენ მოიფიქრე რა თქმა უნდა. ხო იცი ნიკო, როგორ მე და როგორ შედაგიდგე. კი და ისიც ვიცი თუ ერთად ვიქნებით 900-900-ს გადავივლით. ნიკო, მონც ისე შენ მანქანა თუ არ დატანე, მარტო 500-ზე და 400-ზე ქვეყნ. ვაიმე, თემურ არ უპასუხო გეღოწები არ მოგბეზრდა, მაგის თავი არა მაქვს. და არ იმშოვო, აბა. შეიძლება უბოზე არ გაკონტროლებდეს და ის არა ქვია. მაგას ჯობია იმაზე იფიქრე, რა ვუთხრათ ნანამადოს. ნაუნო უთხრათ რა, რაც მოხდა ის და უთხრათ. ის რა მოხდივე ხარ. უთხრათ რომ აი გეგონა რომ მართა ჩაეძინა. ხო და რაღაცა ვილაპარაკე თქო და გაიგო თქო, ნიკომ თქო, რა ვიცი. ტრინვალე იდეა ყოჩა. ხო და აი ეგრე უთხარი პირდაპირ. მე რატო უნდა უთხრა რა? ვა. იდეა ჩემი, თქმაც ჩემი, ეგრე სადარი გენაცვა. იდეა ჩემი შენ, შენ უთხარ. მე ხიჩენ დაგწებია მაგლამა გაფვატავსი, ა. რა ხდება? რა ამბავი გაქვთ, ა? რატო დამირეკეთ? რა საქმე გაქვთ? მე ვფიქრობ, საქმე რა მაგა იმას აქვს საქმე და გეტყვის. შენ კენაცოლე თემურ არც საზოგადოში გაქვს საქმე, არც ნანასთან გაქვს საქმე, არც მათოსთან გაქვს საქმე და თემური გეტყვის თვითონ. არა ვერ გავიგე ხა, ამოხერხეთ რიგრიგობით. რიგრიგობით? კი ბატონო, არ არის პრობლემა. ნიკომ გააგზელიაპო. ნიკომ რაღაცა გააგზელე. გაიგო? ბები, გაჩერდით ახლა რა, მითხარით კონკრეტულად რა თქვა ნიკომ? რა გითხრათ? არც არაფერი, არაფერი. ისეთი არაფერი რა არაფერი არ უთქვებს ნიკოს. აი აპოლონი გეტყვის დაწვრილებით. მე ტელეფონი რა დავაკონექტო. აუ, ეხლა თუ არ მეტყვით, მე ვიცი რასაც ვიზამ. აი მე დავაკონექტებს ერთმანეთზე. რათა ნიკო იყო მოსული სამსახურში და რაღაცა ისეთ კითხვებს სავდა, რომ აშკარად მამამისი აინტერესებდა რაღაცეები. შენ რა უპასუხე? მე არაფერი. მე საერთოდ არაფერი მიპასუხებია და თემური გავკვეულ პასუხებს ემდა. აუ, ესე იგი კითხვებს ამდა ნიკო. გასაგებია. აი ხარ დაბრუნდება, თქვენ დასვამთ კითხვებს. ანუ რა იცის? საიდან იცის? რა დონეზე იცის? და ყველა წინადადებას, რომელსაც კითხვის ნიშანი აქვს ბოლოში, დააიგნორებთ. გავიგეთ? გავიგეთ ხალხო? დაიგნორეო და დავაიგნორე, არა როგორ გახცე პასუხი? ბურა რაშები კაცო, როგორ ახარ ბიჭო? ხომშვიდობა რა, რომ დამირეკე ტელეფონზე ისეთი ხმა ქონდა გავგიჟდი რა, გავ არანაირი საქმე არ მქონდა არაფერი, გადავდე ყველაფერი და გამოვიქეცი ეგრევე ბარიდან. რაღაც უნდა გითხრა? ხო? ოღონდ ამის შესახებ არავინ არ უნდა გაიგოს. გაიწავედი მაშინ. სამწუხაროდ. რა ვიგულებ, არავინ არ უნდა გაიგოსო, დაბა. კარგი, ლევან, რა მაგისთვის ძალია, ეხანახ, მოდი, მოდი. რა, რა. შეხედე. აუ. არ მოკსულე კარგი ამბავი გურამში. ეგა თქვი ბიჭო, იმისთანა ჩხავერია, გადავყევი და არც უკვე რა, გადავყევი რა. ო, ხედავ, ხედავ. ერთი ბოთლიკი გიდარდია, ეხა მეორეზე გადასულ ხარ შენ. გამომართვი ეს, გამომართვი. მოკლედ, მეც ვიდარდო. უნდა იდარდო.
ხოდა, უნდა დამეხმარო რა ლევან რა. ახ, მერაბას და გიას კი ვეტყოდი ბიჭოს, მაგრამ ხო ეს ახლა თავი არ მექნება, მე გამოსაყოვი ღვინო დაგექცა და მაგათ პირი და ვერ ამოვა და მირანდა მეს უნდა ხოს არ ვიცი რა გაგიჟდება. ოჰა, ესე იგი გურავ ნახე, გიასთან და მერაბასთან შენ თავი არ გექნება გამოსაყოვი და მირანდასთან დივანი. ფენით მოვაშოთ გურამ. რა ფენით გაუხდება ეს დივანი და მე მირანდა მომაშლა დივანს ხوار გააფუჭებ მართალი ხარ. იყოს ესე ღვინიანი მაშინ. კარგი. აბა ხო რა ვიცი ხოლმე რა უნდა ვქნათ მაშინ. ა ისე შენ ზიანად ვქამდი რა. რასაც ვერ სვამს დივანზე ისხავს. ხო ეგრე გამოვიდა რა. ხო. დავქნა. რა ვქნათ. ჯო. თქვენთან ის ანტიკვარიატის მაღაზიაში ძველი რაღაცები რო გაქვთ. ხო, ხო. კაი, ახალი დივანი არ გინდათ? ახალი ძველი რაღაცები კი, მაგრამ ახალი არა. შენთან რო წავიღოთ რა, ნანას კი ვიცი რაღაცას მოიფიქრებ ხა და ელაპარაკები, მოიგონებ რამეს. კარგი, მე კი წავიღებ ამას და ვეტყვი რაღაცას ნანას, მაგრამ მირანდას რას ეტყვი შენ ეს დივანი რო აღარ დახვდება? მირანდა, მე და არაფერი კაცო, მე უკვე დავრეკე ბელჰაუში, მოიტანეს ზუსტად ესე წახალს და ჩვენ მიზეზი გვაქვს შეგვიძლია აღვნიშნოთ. დავასხა. დავასხა. ხო დავასხე დივანზე უკვე, მოიჩეკაც, მოიჩეკაც. ხო, დავასხე. ეხლა ეს უნდა წავიღო ჩვენ, მაგრამ მარტო მე და შენ ამას ჩემს მაღაზიამდე ვერ მივიტანთ. აუ, რა ვქნა. იქნებ რამენაირად. ქვევით პარკინგამდე ჩავიტანოთ, მაგრამ ცუდად გავაჩეროთ. ხო. ევაკუატორი რომ მოვა, იმას მე რაღაც რა შეუტახო. მიდი კაცო, მიდი შენ იქიდან მოკიდე მე. მიდი, აწიე. ნიკო. გაიგე რა მოხდა? რა მოხდა? ვარფი რა, რა უნდა მოხდადიყო რა. ისე გეკითხები რა მე ხوار მოხდა, თქوان მოხდება, ხوار იცი თქო და ისე თქო რა, არაფერი. აი ესე წაიწო თა. აა, ნუ შეარაფერი, არაფერი არ მოხდა და არც გამიგი არაფერი. აა, გავიგე როგორ არა, კი? გავიგე. რა გავიგე და რაღაც ისეთი რაღაც გავიგე, რაც მთელი ბავშვობა მაწუხებდა. ვაიმე, მე მგონი და ვერ მე. აჰა, უკვე ერე იგარი. რა გავიგე? მოკლედ, რა გავიგე და მე გავიგე, რომ ტომი და ჯერიში რო ხალია, ხო იცით? არც ერთი სერია თავი რო არ უჩანს. თურმე საერთოდ არ ქონია თავი. ვაიმე, ძეთა. არ გამიხეთკებული ბეხი მაღაზი თავში დაწწებია, მაგრამ გაიყაროს რა. არა, აქ თავი და როგორ დაეცემა. ოი, ძეთა, ხო და არ გაიყაროს, მაგრამ დავიზემიან არა, უთავო. კარგი, ხო, გავიგე, რომ გაიგე იქა. გავიგე. კიდე რამე ხوار გაიგე. რა რამე, აბა? რავი, აბა, რამე ხوار გაიგე, ანუ რამე კითხები ხوار გაინტერესებს, ან დაგვისვა კითხვა რამე ხوار. ჰა? კი, მაინტერესებს. აბა. მე მაინტერესებს თქვენი აზრით, მე ვის გავარ? ვაიმე. ჯო, რას გულისხმობ ვის გავხარ? ვის გავარ, თქვენი აზრით მე ვის გავარ? მე რა ვიცი აბა, ვის გავარ? არა, ეკუნა მეუნება, ფროუზენში რო თოვლის კაცია ოლაფი, მაგას გავხარო. აი რა. გავხარ. რა საყარელია ეკუნა. ვინა? ვინა? ფროუზენი. ჯა კაი ხასიათზე ხარ ესე ნიკო რაღაცა. აჟიტირებული ხარ დღეს ეს ბეჭენები. აი ბატონო აპო, როგორ განწყობაზე ვარიცით? აი რაღაც ინფორმაციას რო ტვირთავ და ლოადინგ 99% რო აწერა და კარგ ხასიათზე რო ხარ, აი ეგრევარ ზუსტად. რას ტვირთავ რა? რას ტვირთავ? აი ბატონო აპო, ბატონო თემ 25 წელი ამ ინფორმაციას ტვირთავ და. ბოდიშ მე კითხვა შევავსებ და ესე იგი დავიწყოთ. სახელი გვარი ნიკო. თანამდებობა ოპტიკურ ბოჭკოვანი განყოფილების უფროსი. დედის სახელი ნანა.
მამის სახელი. მე ამ ტესტში რამდენი კითხვები არა. აგით მე მაშინ შესვენებაზე გავალთ, ამას მე გავაგრძელებ. დაიზენე, დაიზენე ნიკო კლებაზე, დაიზენე. გადი, გადი, აბა, აბა ჯენიცი. აბა. დაი ხავე, ნიკო, აბა კაი დაზვენება, დაიზენე. დაიზენე კლებაზე, დაიზენე. უი, უი, ის. თუ თვა ბალაგებდი. აა, კი, კი. მირანას მოყვანდე. ყველაფერ მოასწარი. ოჩა გურა. მადლობა ლევან. გურამ. სახში ხარ? კი საყარელო. სახში ვარ. შენ თილის მერი აზი ხა? ნუ ხო, შენ ხომ მითხარე? სოფიკოს საჩქარი მომიფიქროთო და ფიქრობ რა. მოიფიქრე, როგორც დაკტოვე, ისე ვისე ზიხარდა. ხო, არა, როგორც დამტოვე, როგორც დატოვე, ყველაფერი ისე ვისეა, აკაც, ხო? გურა, რაღაცა აჟიტირებული ხარ და რა გწირს? აჟიტირებული ვარ, კი. იმიტომ რომ დღეს კარგი საქმე გავაკეთე. არა, ნუ ჯერ გავაფუჭე ის საქმე და მერე გავაკეთე, მაგრამ მაინც. რა საქმე? არაფერი, ღვინოს ეხება. არ დაგაინტერესებს. შენ რაკენი საჩუქარზე? რა მოიფიქრე, იცი გურა? ეს სოფიკო თავზე ყובה ყეკუნას. არაჩვეულებრივი ქალია და რაღაცა განსაკუთრებული საჩუქარი მინდოდა და გახსოვს შენ ხუდავს დაჩუქარის რო ქონდა? რა? ჭადრაკი. ჭადრაკი, როგორ არ მახსოვს კაცო? მაგე ხوار ვაჩუქოთ. გადასარევი აზრია, გადასარევი აზრია ეგა. ეგ ვაჩუქოთ. და აგერდეს აი აქ. ჰა? ხო. აკა. აი ჭადრაკი ისე ვაქდებს, ხო? შენახულია. გურა. ესა, იცი რა ვიფიქრე რომ ხა უხერხულია ღუდასთან. მოდი, სხვა რამე ვაჩუქოთ რა. ჰა? სხვა რამე. ხო ვაჩუქე ეს ასტროლოგიის ციკლი. ძალიან გაუხარდა, მაგრამ მე ვეღარაფერ ვერ მოვიფიქე. ამაზე უკეთეს საჩუქარს ვერ ნახავ. ადე მაგ ეგ ერთი ხუთი წალი ეგა და ყველა ვაჩუქოთ. გურამ ადექი ერთი წამით აი აგდევს ისა რა ქვია. ოჩ. ჭადრაკი. ნახე მირანა. მე ახალი ფოკუსი ვისწავლე. ინდა გაჩვენო? ვიცი, ვიცი, გაგამხიარულებ ეხა. აქ ხო არის? ჭადრაკი. მერე. ჰა! ნახე. ოპა! ტარამ! სად არის ჭადრაკი? სად არის ჭადრაკი? გავაქრე. ოღონდ ეხა არ დამიწყოს ანაირად გააქრე უკა როგორ დააბრუნებ ეგეთ სისულელები არ მე. ურა, ზუსტად მახსოვს რომ აქ ჩავდე ჭადრაკი. ზუსტად ვიცი რომ ამ დივანში ვერ ჩადებდი. მირანდა. გურამ, შემიძლია დაგიფიცო რომ ნამდვილად აქ ჩავდე ჭადრაკი. არ დაიფიცო. აგიხსნი ყველაფერს. ნუ დამალვას აზრი აღარა აქვს. ეგი ცირისი ბრალია. სულ დალევაზე რო ფიქრობ? კარგი რა მირანდა, რა დალევაზე კი არ ფიქრობ, შენზე ვფიქრობ. აი დივანიც რო გავაფიჭე, სულ ფიქრობ, ვაიმე მირანდა, ვაიმე მირანდა რა სიტყვის. აი შენზე ვფიქრობ, დედას გეფიცები. გურამ, ეგ ჭადრაკი რომ დაიკარგოს, არ ვიცი რას გიზამ ველაპარაკო. კარგი რა ჭადრაკია რაღაცა, ვიყიდით ახალს. კარგი, მივდივარ. გაუჩენელს გაგიჩენ. ხომ იცნობ არა? თებს გადავდგამ შენი გულისთვის. კარგი, კარგი, ერთი რა გააკეთე ბოლოს შენი გულისთვის? რას ქვია რა გავაკეთე? რას ქვია? გიორგობას რო არ დავლიე? ვის გამო არ დავლიე? ვისი გულისთვის გავაკეთე ეს? კარგი, მივდივარ. შეიძლება კაცო მთელი ცხოვრება სმას გადააყოლოს? ა? მოგმართ, აი აქ დაკიდე. იქ აქ ჩამოვკიდე. რა ლამაზი საკიდია. რა ლამაზი. აი მე რა სილა. აი ქალბატონი სოფიკო ძმობიდა. გამარჯობა ქალბატონო სოფიკო. გამარჯობა ქალბატონო მირანდა. რა სილა მასე. როგორი სხვა სამყაროა. რაღაც არაჩვეულებრივი ფერებით. სხვანაირი ვერც წარმომედგინა. შემი ეკუნა სახლი ღმერთო ჩემო. აქეთ ხო შეიძლება ვნახა. რა სილა მასე. ესულ ეს ელაპარაკო, აი ნანასფერო იმის ლაპარაკის მანერა თუ გამიკვირდებოდა, არ მეგონა და ეტმეტი ძმ მე ყوار არიან დედა. უი, კი დედა. ხო. ძრა ადრე.
აი მე სამზარეულო რაღაცნაირი გარდამავალი ტონებით ღმერთო ჩემო რა კარგია ეს ყველაფერი დიდი მადლობა მასპინძლობისთვის აი ეს ქალბატონო მირანდა თქვენთვის სპეციალურად თქვენთვის გამოვაცხვე მირთვით მოსე მადლობა რატოში ხო რა კარგი დივანია მერტოში როგორი კომფორტული ვაი და ბატონი გურამი არ არის სახლში აა სწორედ მაგ კომფორტული დივანის გამო არ არის სახლში მოცა რა მოხდა იჩხუბა ჩვენ და мама არა დედა რა ვიჩხუბე და არაფერი დედა სასმელი გადაეკცა და ვაი მე ხომ არ დავისვარე არა. იფიქრა რომ მე არ მენერვიულა და ახალი მოუტანია გამოუცლია. აა და თქვენ ბუნებრივი ამის გამო იჩხუბეთ ხო იკამათეთ? არა, ასე ვაპარაკობთ ამის გამო როგორ ვიჩხუბებდი ახლა. მე არ ვარ ის კატეგორია რომელიც ესეთ რაღაცებზე ჩხუბობს ხალბატონ სოფიკა. აა ეს კატეგორია. ხო და ხო და დედა და რა თქვი მამას ადარებს? აა, ღუდას და ჩუქარი ჭადრაკი ხო გახსოვს დედა? ხო, დივანის სათავსოში რაც გვაქვს ხო შენახული? ხო დედა, ხო. ხო, მაგრამ მაგის მოსატანად არის წასული. და უკეთრავად და ჭადრაკის გამო იჩხუბეთ, იკამათეთ. არა, რას ლაპარაკობთ? თქვენთვის ხომ უწყენებია თქვენს მეუღლესაც, მაგრამ ამის გამო ხომ არ გიჩხუბია თან სახლიდან ხომ არ წასულხართ? შე, და ლაპარაკობთ. ხო. ხო რა აბარია არა ხმები არ გვინდა ახლა ეს დედა ცოლქმრის ჩხუბზე საუბარი ხო არა საჭიროა არა პირიქით ჩვენ საუბრობთ არ ჩხუბზე დედა ხო რას ლაპარაკობ ხო და რას ლაპარაკობ და ეს ღუდასთან ჩუქარი ჭადრაკი მეთქი მინდა რომ ვაჩოქო ქალბატონ სოფიკო სხვათა შორის ბაბუა ჩემი ბუდა ფაღავას და პოლმორფის ფინალი აქვს დათამაშები ამ ჭადრაკი და ვიცი რომ თქვენს მეუღლეს უყვარს ჭადრაკის თამაში და გადავწყვიტე რომ გაჩუქოთ. არა, არ არის საჭირო ქალბატონო მირანდა ასეთი ასეთი ძვირფასი საჩუქარი მით უმეტეს ასეთ დროს როდესაც მე და ქალბატონო სოფიკო დამშვიდით ეს არის ქვია. დამშვიდათ. დედიკო, დედიკო. მალე მოვა დედა მამას ადარიო. დედა და მალე მოვა მე თუ დავხვდი სახლში. და სამბობთ. ასაუბრებს ხო უკაცრავად. კარგი რა დედა რა. კარგი დედა რა დაგემართა ახლა რა. რამდენი мама შეთავეჭუბე, მდენი თუ სახლიდან წავედი, კარგად იქნება ჩემი საქმე არა. ა ხო. ასაუბრებთ. მართალი ხო. აბა. ცათხართ? ერიკ როგორ ხარ? კარგად, მადლობა. არასწორია. ა. ა. აი, არ ვიცი, აგიქრა ცუდად ვარ. სწორია. ერთი წუთი შემომხედე. აი, მე ფერი არ მომწო შენი. რა? აი, მე კარგი ფერი გაქვს და არ მომწოს. ისე. მოიცი, უნდა წაგისვა რამე სახეზე, კატოტონალური მომიტანე რა. აა, არა, არ მინდა. მაგ სახეზე არ მიყურებს საერთოდ ის სოფო რა, არ გინდა. აა, წაგისვა, აბა, კაი, კატო არ გინდა დედა. კარგით, როგორც მეტყვით, მითხარით, მოიტანო, მოვიტან, არ მოიტანო, არ მოვიტან, რა ვიცი. ნახეთ რა მოვიტანე? ეე. კატო მოდი, მოდი მომეხმარა. ელენე, ეს რა გინდა? არის დედა ეს. ეს არის. თქვენ იმდენი ხანია წვალობთ, რომ შეარიგოთ ერიკა ბიძია და სოფიკო მამიდა, რომ მე გადავწყვიტე საკუთარ თავს გადავაბიჯო და დაგეხმაროთ. აი მე დედა მართლა? კაი დედა რა მართლა ნუ ხუმრობ საუბარად არა არ ხუმრობ მართლა დაგეხმარები აი მე დედიკო ჩემო სიცოცხლე მაგრამ როგორ დაგეხმარები ამით ხო სოფიკო მამიდა რომ მოვა მე რომანტიკულ მუსიკას დავუკრავ და შევქმნი შერიგების განწყობას კარგი რა ელენე ნუ ძლივს რაღაც წისვლა გვაქვს და შენ ამით რამე არ ჩაგუშალო ამით როგორ უნდა ჩაგიშალო დენახე ხო დედა ვა შენ შეიძლება მართლა ჩაშალო. მოდი ძირა არ გვინდა ჯერ შერიგდნენ და შერიგდებიან მე რაღაცნაირად ისე მაჟორული დაუკარი. შენ გამოამბობს ახლა ამას. მე ხო წავალ საერთოდ და შენ ამით როგორ შეარიგებ არ ვიცი. აკელი ლე
ვაიმე ერიკ, გეხვეწები რა, მოემზადე, დაწექე, გადაიფარე, მალე მოვა სოფიკო. ლადვარმე, მზად. ხო. მიდი, გადაიფარე, პლედი, როგორ ხარ მზად. მოვა მერე, წავლებს მოგიტანს, შენ დალევა წავლებს და უკეთ გახდები და მერე იშღურტულებს თუ იგუგულებთ, რომ არ ვიცი რა, რასაც აკეთებდით, სანამ იჩხუბებდით, ხო? მიდი, დაწექი. არა, მაგა. არა. რას გულის ხო? მაკა. მე ვიფიქრე. და გადავიფიქრე. რა გადაიფიქრე? კარ გადამრიო. მე არ მინდა ჩემი მანუშაკის მოტყუება. საკმარისი აი სპექტაკლი არ არის საჭირო რა. ტყუილზე ავაგო ჩემი ბედნიერება? ვაიმე, აგი, აგი რა მოხდა რა? ეს ტყუილი უწყინარი, აი რა პრობლემა? ელენე, გაჩერდი. აგი, ესე დავაშენოთ, მე შერიქდები და ნახე. არა, მე გადავწყვიტე. დიდი მადლობა. ავიღებ ჩემს ბარგს და წავალ. მადლობა. ქალბატონო მირანდა. მერიდება, მაგრამ მაინც მინდა გავბედო და ერთი შეკითხვა დაგისვათ. თქვენს მეუღლესთან კამათობთ ხოლმე, ან ჩხუბობთ და აი მაინტერესებს რის გამო გიჩხუბიათ? უმუშევრობის გამო, რაღაც წვილმანების გამო, თუ აი საერთოდ, რა ვიცი, კამათობთ? ჩხუბობთ, სოფიკო, აი რა მოაქვს ჩხუბს? ხუბის მე შერიგება, სერენადები, საჩუქრები, რა ვიცი, რა საჭიროა. მე მოიზადე მეტია. მოვედი, მოვედი, აბა. მართალი. დედიკო, სად არის мама? ხო, ამდე ხანს მალე მოვა ხო, мама? დედა, ჭადრაკს ხო იცი, დიდი დრო უნდა. ძალიან დიდი ბოდიში. ძალიან დიდი ბოდიში მაპატიეთ. რა ვიცი, უნდა წავიდე ახლა. დრო აქვს, რა უნდა ხატო, ხალხოთებს ცოტა ხანს დარჩით ხო კიდე თან. мама მოვა ხა და თემაზე ხო უნდა ველაპარაკოთ. კი, მესმის მოვა და ველოდი, მაგრამ უნდა წავიდე. მოჭეთ ოსოსა. ხალბატონო. აი მოვიდა მამა. მოვიდა. რაც მოვიდა. იქ მარტო არასოდეს აღარ გიწევები. მაღაზიაში ამდენ ხანს რატო არჩევ საჩუქრე? გამარჯობა ხალბატონო სოფიკო, როგორ ძანდები? გამარჯობა. ძალიან კარგად ბატონო გურა. აი მირანდა შენი არა? ღუდასი. არა, აც უკვე თქვენი ჭადრაკი ხალბატონო სოფიკო, ჩვენი ოჯახისგან. როგორ მერიდება და როგორი მადლიერი ვარ თქვენი ოჯახის. არა, ფერი მოსარიდებელი არ არის, გოგოებო დავტრიალეთ, ეს სტუმარი ყავს რაღაცა. ნუ დატრიალდებით რა. ნუ. დარჩი. არ დატრია, არ შეწუხდეთ რა, მე უნდა წავიდე. მადლობა საჩუქრისთვის. ხალბატონო სოფიკო, გთხოვთ, აი ცოტა ხანი წე ხამ ამახო მოვიდა და დალევა მოუწევს. მე ბატატოზე კითხავთ და იქნებ რამე გავარკვიოთ ნიკოს მამაზე. გთხოვთ რა, აი ცოტა ხანი მზად. ბატატო. გთხოვთ რა. არა, უნდა წავიდე. უნდა წავიდე, მაპატი ეკუნა. გამატარე, გამატარე სხვა დროს გესტუმრები. მე საერთოდ ასე არ ვიქცევი, ასე არ მჩვევია, მაგრამ ძალიან მეჩქარება. ბოდიში რა. არა, რა საფარა ვერიგი, რა ვაბი. ბოდიში. რა ლამაზი საკიდია. ან რატომ მიდი? რა ვიცი, ამას ასე ესე ფხიზელი გონებით რას გავიგებთ, კაცო? დედა ეხლა რა ვქნათ? რა ვიცი ელენე, რა უნდა ვქნათ? ალბათ გადავაფიქრები, ნუ სანამ სოფიკო მოვა. დედა ვერ მოასწარი. ერიკა სად არის, აბა? ერიკა? სად არის? რა ხდება, რატო კი? სად არის ერიკა? რა, რა ხდება, რატო? მაინტერესებს ერიკა სად არის? აი მე გეხვეწები სოფიკო რა, თუ რამეა მე მითხარი ერიკა, არ გავუთხრა. აუცილებლად უნდა ავუთხრა სასწრაფოდ რაღაც. მე მეკნებ არ გვინდა რა, გეხვეწე. ერთი წუთით მადროვე მაკურა. შენთან საქმე. მე მითხარი რა, არაფერი მაქვს შენთან, ჩემო საყვარელო სათქმელი, რა უნდა გითხრა შენ მადლობის მეტი? შენ გადამყები, იმხლას სიყვარულით მიმიღი ამ დიდ ოჯახში. ერიკასთან მაქვს საქმე და სად არის? მოხვედი მანუშაკ. ხო, მოვედი. რაღაც უნდა გითხრა. მეც უნდა გითხრა რაღაც. არაერო, მე მაქვს სათქმელი და მე უნდა გითხრა რაღაც.
იცი პერო ძალიან ბევრი ვიფიქრე დავფიქრდი და მივხვდი რომ ადამიანები ჩვენ კონკრეტულად ერთმანეთს უნდა გავუფრთხილდეთ. იცი რა, შეიძლება ვიჩხუბოთ, ვიკამათოთ, მაგრამ ერთმანეთისთვის პატიებაც უნდა შეგვეძლოს. უნდა დავაფასოთ, რომ გვერდით გვყავს ძალიან კარგი, არაჩვეულებრივი ადამიანი. ერო. ეს აი შენ. მანუშაკ. ეს გამომართი. ბავშვი, მეც ბედნიერი ვარ, რომ ხავხარ ესეთი მშვენიერი. მაპატიერო, რამდენი განერთიულე. მე მაპატიერო. რაღაცნაირად ვიქცეოდი, მაპატიერო. ბავშვი. დაგვიანე, ა? რა ხდება? დაგვიანე, თემიკო. დასასრულია ჩემი დასჯის დასასრული. კონი ერთ მომიტანე. დაგვეძინერა. ამეხმარეთ мама ჩემს სპონაში რა. თან იცით როგორ მაინტერესებს როგორია. იქნებ мама ილავარ და არ ვიცი. რა გინდა ნანამ ხომ დაარქვა ნიკო თავიშვილს. თან მე ვიცი რა ტოც. მეორე мама. ანუ და ჩემის მეორე ქმარა რა, ანუ რა უცნაურია ისე ცხოვრება. ნიკო არც ერთ მამას არ იცნობს და თქვენ ორს. რამდენი სიმღერა არსებობს სამშობლოზე, დედაზე და არც ერთი არ არის მამიდაზე. და ნახე ბატონო, თქვენ დედა ჩემს ვიც გადაუღო ფოტო იმისი ხელი ჩანს ნეტავინა. ნეი ვიცი და იო. იგი არ უთხრა შენს კიდე პირდაპირ. შეაბარე და უთხარი. ალო. ხო? ვატატო. ხო? როგორ ხარ? აჰა. ნიკოს мама ვინ არის? აი, დედა ჩემს თუ იცნობა ბატონი აპოლონი, мама ჩემი შესახება ციცის აშკარად რაღაც. ორი ვერსია მაქვს, ვინ შეიძლება იყოს ნიკოს мамаო. ხო. მე მგონი ვიცრობ მე მაგ ორივე ვერსიას.